სახელითა, მამისაითა, და ძისაითა, და სულისა წმინდისაითა. ჩვენთან არს ღმერთი. ღმერთმა შეიწიროს თქვენი ლოცვა, ჩვენი ერთობლივი ლოცვა, წირვა, აღვლენილი ჩვენი მიცვალებულებისათვის. ღმერთმა შეიწიროს თქვენი სიყვარული მადდამი, და იცი თქვენ, რომ სწორედ ეს არის, რასაც იწირავ ჩვენგან უფალი, თორემ შეწირულიც უფალია, შემწირველიც უფალია, და ვინც იწირავს, ისის უფალია. ამას ვამბობ ჩვენ წირვის დროს. შენი, შენთაგან, შენ და შემწირველი. და სავსეა ცადა ქვეყანა უფლის დიდები და უფლის წყალობით. ჩვენ ხედავთ ამას, როდესაც ჩვენ მოვდივართ წირვაზე, სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ, შეწირულიც უფალია, შემწირველიც უფალია, და ვინც იწირავს, ისის უფალია. და მოვდივართ ჩვენ წირვაზე, და ჩვენგან ამ მოსვლას იწირავს უფალი, და ჩვენს მიერ აქ მოხსენიებულ ადამიანებს მიხედავს და შეიწყალებს და შეუნდოს მათ შესოდებებს, ნებსით უნებლიებს, და განუსვენებს იქ, სადაც მართალი განისვენებენ, და სადა იგი არა არ ჭირი, მწუხარება, არა ურვა, არც ასულთქმა, არამედ სიხარული და ცხოვრება იგი დაუსრულებელი. მე მინდა დღევანდელ დღეს ჩვენ წაკითხულ 60 ქულოზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. ორი 60 ქულო წავიკითხეთ, ერთი იყო კორინთელთა მიმართ, მეორე იყო თესალონიკელთა მიმართ, და მოხდა ესე, დაემთხვა, რომ ორივე 60 ქულო იკითხება ხოლმე მიცვალებულთა მსახურებაზე. თესალონიკელთა მიმართ იკითხება შაბათ დღეს, კორინთელთა მიმართ, რომელიც დღეს რიგით მოუწია დღევანდელ დღეს, ეს 60 ქულოც არის იკითხება მიცვალებულთა მსახურებაზე. ერთ-ერთ დღეს, აი კვირაში ხო არის, ორ შაბათ, სამ შაბათ, ოთხ შაბათ, ყოველ დღე განჩინებული არის სხვადასხვა სახარება, სხვადასხვა 60 ქულო ესე. და პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ წერილში დღეს მსჯელობს იმაზე, რომ არა ყოველი ხორცი ერთ ხორცს არს, არამედ სხვაი არს კასთა, და სხვაი არს ხორცი არს პირუტყვთა, და სხვაი ხორცი არს ფრინველთა, და სხვაი ხორცი არს თევზთა. ეხლა თქვენ ისით, რომ პავლე მოციქულის წერილები იმდენად ღრმა არის, რომ პეტრე მოციქული ერთხელ თავის მრევლს ეუბნება, რომ იცითო თქვენო, რომ პავლე მოციქულის წერილებიო ძნიად სათარგმანებელი არის, ამიტომ ვიღაც ვიღაცებმაო თავის ჭკუაზე გარდააქციესო. პავლე მოციქული იმდენად დიდი ფილოსოფოსია, იმდენად სიღრმისეულია მისი ქადაგებები, რომ ვიღაც ვიღაცებმა ვერ გაიგეს ეს ეპისტოლე და გაამრუდეს მართლმადიდებლური სწავლება, ესე რომ ვთქვათ. პავლე მოციქულის განმარტება მე ვიცი წმინდა იოანე ოქროპირის მაგალითად, რომელსაც თავისმა მოწაფემ დაინახა, როდესაც იჯდა იგი და თარგმნიდა პავლე მოციქულის ეპისტოლებს, როგორ თვით პავლე მოციქული როგორ იდგა იქა და თვითონ როგორ კარნახობდა, როგორ განუმარტავდა, და იოანე მახარებელი. აი ესეთი განმარტება ვიცი ჩვენ, და ესეთი განმარტება გვაქვს ჩვენს ეკლესიაში. და დღევანდელ დღეს პავლე მოციქული ეს, როგორც გითხარით, ეს წერილი იკითხება მიცვალებულთა მსახურებაზე, და თავიდან იწყებს, რომ შედარებებს აკეთებს, რომ ყველა ხორციო ერთიო არ არისო, არამედ სხვა ხორცი არისო პირუტყვისო, სხვაი არისო ფრინველისო, და ასე შემდგომ. და არისო ხორცი ზეცისათანიო და ხორცი ქვეყანისათანი. და მერე გადადის, რომ ესე იგი, სხვა არსო დიდებაო ზეცისაო, და სხვა არსო დიდება ქვეყანისაო. და სხვა დიდება არისო მზისო, და სხვა დიდება არისო მთვარისო, და ვარსკვლავებისო ერთმანეთსო დიდებით მატებენ. ეხა ეს რითი მოაქვს თქვენ, რომ იცოდეთ წმინდა წერილში რაც კი წერია, აბსოლუტურად ყველაფერი წერია ადამიანზე. გესმით? აქ მზე, მთვარე, ვარსკვლავები და ეს მაგალითები
ყველაფერი მოყვანილი არის ადამიანისთვის. ქრისტიანობაში რისი თქმა უნდა პავლე მოციქულს. Რომ ეგრეცაო აღდგომა ვკარტაო. Anu, მთლიანობაში პავლე მოციქული რას ლაპარაკობს, რომ საუბრობს საიქიო ჩვენ მდგომარეობაზე, ადამიანების საიქიო მდგომარეობაზე. Რომ ის იქ აი მაგალითად წმინდანებიც კი არის ეკლესიაში ესეც სწავლება, რომ წმინდანებიც კი მარადის წარემატებიან დიდებითი დიდებად. Რას ნიშნავს ეს, რომ ღმერთი ხომ უსასრულოა. შესაბამისად ღმერთისკენ სიახლოვეც არის უსასრულობამდე. Და ჩვენი მიცვალებულები არიან სხვადასხვა მდგომარეობაში. Აი ხა ყურადღებით თუ არ მომისმინეთ, ვერ მიხვდებით რას ვლაპარაკობ. Უფრო სწორად მე მინდა დაუკავშირო აი ეს კორინთელთა მიმართ წერილში რასაც ამბობს პავლე მოციქული, ბოლოს რასაც ვამბო ჩვენ ეს არის ბოლოს სიტყვები თესალონიკელთა მიმართ მის მიერვე ნათქვამი, ესრეთ მარადის უფლისა თანავიყოფოდე. Ჩვენ მსგავსი შინაარსი ადრე გვისაუბრია აი ამ კორინთელთა მიმართ წერილიდან გამომდინარე, მაგრამ დღეს მინდა რომ სხვანაირად დავსვა ცოტა ეს საკითხი, რა თქმა უნდა წმინდა მამათა განმარტების შუქზე და სხვანაირად ნუ იყოფინ ღმერთმა დაგვიფაროს. ესე იგი პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ წერილში საუბრობს, რომ ჩვენი მიცვალებულების მდგომარეობა არის სხვადასხვანაირი იქ. Როგორც აი მზის ნათება სხვა არის, მთვარის ნათება სხვა არისო, ვარსკვლავები ერთმანეთს მატებენ, ეგრეცა აღდგომა იმ მტართა. Და ჩვენ ვინაიდან და რადგან ერთი დიდი სივრცეა მთლიანობაში და ეს არის ღვთის სიყვარული, აი რას კი ხდება ამ ქვეყნიერებაზე, ხომ როგორც აი ბიბლიაში რო ვკითხულობ ჩვენ, ხომ აი პირველი დღის შესახმე რო შექმნა ღმერთმა წერია, რომ იხილა ღმერთმა რამე თუ კარგი იყო. მეორე დღის მესამე მეოთხე ბოლო დღეზე წერია, რომ იხილა ღმერთმა რამე თუ ფრიად კეთილიყო. Anu ეს გვასწავლის იმას, რომ სამყაროში რაც განეგება, ყოველივე განეგება უფლისი სიყვარული და უფლის სახიერებით. აი ამ სივრცეში ვარ ჩვენც. რა სივრცეზე ვლაპარაკობ? ღმერთის სიყვარული. ღმერთის სიყვარული სივრცეში ვარ ჩვენც და ჩვენი მიცვალებულებიც. მაგრამ ჩვენი კავშირი მათთან რა არის? აი ეს სიტყვები, რასაც მეორე წერილში ამბობს პავლე მოციქული, ესრეთ მარადის უფლისა თანავიყოფოდეთ. Anu ჩვენი ღწვა, ჩვენ რო ვცხოვრობთ, რისთვის ვცხოვრობთ? წესით უნდა ვცხოვრობდეთ იმისთვის, რომ უფლისა თანავიყოფოდეთ. Მაგრამ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ მიცვალებულებს და ჩვენ ვიცით, რომ მიცვალებულთა მდგომარეობა, ჩვენი მიცვალებულების მდგომარეობა, როგორც დღეს შედარებაში აკეთებს პავლე მოციქული, რომ ზოგიერთის დიდება მზის დიდება სხვა არის, მთვარის დიდება სხვა არის. Anu ზოგიერთი დიდებაში არიან, ზოგიერთი ნეტარებაში არიან და ჩვენი კავშირი მათთან აი ამ სივრცეში, აი ამ სიყვარულის სივრცეში, ჩვენი კავშირი მათთან არის სწორედ ეს, რომ ჩვენ უნდა ვიღვაწოთ იმისთვის, რომ ესრეთ მარადის უფლისა თანავიყოფოდეთ. Anu ისინი როგორ დიდებაში იქნებიან, მზესავით იბრწყინებენ, მთვარესავით თუ ვარსკვლავებით, თუ როგორ დიდებაში იქნებიან, ჩვენზე არის ეს დამოკიდებული. გესმით? აი ეს არის ის სიყვარულის სივრცე, სადაც ჩვენც ვარ და ისინიც არიან. ეს სივრცე, ამ სივრცისთვის არ აქვს მნიშვნელობა, ადამიანი ხორცია, გავიდა ხორციდან თუ როგორ არის და რა არის. გესმით? იმიტომ რომ მთელი წმინდა წერილი, მთელი ბიბლია ჩვენ რისკენ მოგვიწოდებს? სიყვარულისკენ, ხომ? რა არის ზოგადად ქრისტიანული მოძღვრება? ქრისტიანული მოძღვრება ეს არის ჩვენი სიყვარული ღვთისადმი და ჩვენი სიყვარული მოყვასისადმი. აი ეს ჯვარი, ეს გადაკვეთა ჰორიზონტალური და ვერტიკალური, სწორედ არის ჩვენი სიყვარული ღვთისადმი და ჩვენი სიყვარული მოყვასისადმი. აი ამ მოყვას როცა ვახსენებ ჩვენ, იქ მიცვალებულები შედიან. და ისინი როგორ იქნებიან, როგორ დიდებაში იქნებიან დღევანდელი შედარებიდან გამომდინარე, პავლე მოციქული რასაც ამბობს, ბევრად არის ჩვენზე დამოკიდებული. როდესაც ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი თავისთვის ძალიან ბევრი რამე გავაკეთოთ. აი მაგალითად ადამიანი როცა ცოცხალია და
სიკვდილის წინ მას თუ მიეცა შანსი აი ამ სოფელში რამოდენიმე ადამიანი იყო მე შემიძლია გავიხსენო რომლებმაც ესე იგი რომლებსაც სიკვდილის წინ მიეცა შანსი ეთქვათ გულწრფელი აღსარება და სინანული და სიმშვიდით გასულიყვნენ ამ ქვეყნიდან არა აქვს მნიშვნელობა ვინ იყო ის მანამდე ცოცხალი ადამიანი როდესაც ამბობს აი ავაზაკის მაგალითი გავიხსენოთ ხომ ჯვარზე ხომ ცოცხალი ადამიანი როდესაც ამბობს რომ შეცოდე უფალო შემიწყალე ხომ მithumetes tu სიკვდილის წინ არის ესა ეს ადამიანი შეწყალებულია მაგრამ თუ კი ადამიანი გავიდა ამ ქვეყნიდან ისე რომ არ მიეცა მას იმის შანსი სინანულის დრო და საშუალება ის ადამიანი როგორც აი ჩვენ მიცვალებულს რო უყურებთ ხელფეხ შეკრული რო არის ხომ ეს ადამიანი გარდაცვალების შემდგომ ვერც ვერაფერს ვერ გააკეთებს ვერაფერს ვერ შეცვლის და უფალს ვერ თხოვს რა თქმა უნდა თხოვს შეწყალებას მაგრამ გვიანია უკვე გვიანია იმიტომ რომ ადამიანს სიცოცხლეში ეძლევა იმის საშუალება რომ შეინანოს და განიწმინდოს სოდვებისგან მაგრამ რა რა უიმედოდ გვტოვებს ჩვენ ეკლესია ოდესმე არა არასოდეს მართმაიდებელი სარწმუნოება ადამიანს უიმედო მდგომარეობაში არასოდეს არ ტოვებს აბა რა აი სწორედ ეს ჩვენი მოღვაწეობა იმისათვის რომ ჩვენი მიცვალებულები იყვნენ გინდა რომ ზესავით წინავდნენ და სხვა დიდებაში იყვნენ უპირატეს დიდებაში იყვნენ ჩვენ გავიღოთ მაშინ ადრე იყო ესეთი ჩვეულება როდესაც ოჯახში იყო ხოლმე გარდაიცვლებოდა ვინმე იმ პერიოდშიც კი როდესაც მარხვას არ განაჩინებდა ეკლესია ოჯახის წევრები იღებდნენ კურთხევას ეპისკოპოსისგან იწყებდნენ მარხვას ვისაც შეეძლო მიდიოდა მონასტერში ლოცვისთვის ეს რო ვიცით ხოლმე ხა ჩვენ ხშირად კითხულობენ ხოლმე რომ აი мамаო მიცვალებული ყავს სახში და მოსანათლია და ხომ უნდა მოუნათლოთ მანამდე რა თქმა უნდა ადამიანი უნდა მოუნათლო მაგრამ ეს იცით რასთან არის დაკავშირებული კარგ ჩვეულებასთან არის დაკავშირებული ოდესაც თუ კი ვინმე მოსანათლი იყო თუ რაღაც ამას ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი მლოცველი ყოლოდა გინდა რომ შენი მიცვალებული იყოს სიხარულში და გწინავდეს ცოტა შენ მოაკელი შენ თავს ესე რომ ვთქვა შენი დროები რაც შენ შენთვის გჭირდება მოაკელი შენ თავს და მეტი დრო გაიღე მიცვალებულისთვის მეტი ფსალმუნება მეტი წირვა მეტი მოლოცვა იქ მოსალოცად რომ მივიდივართ ჩვენ მარტო ჩემი თავისთვის ხომ არ ლოცულობ და მიცვალებულებისთვის აი წმინდანთა რომ მივიდივართ მოსალოცად ვეუბნებით რა აი წმინდაო ღირსო მამაო ანტონ მარტყოფელო მოიხსენე ჩემი მიცვალებული გაიხსენე შენ წმინდა სამყოფელში აი ესე უნდა ვიყოთ და სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ აი სულ უნდა გვახსოვდეს ესრეთ მარადის უფლისა თანა ვიყოფოთ ანუ პავლე მოციქული ამბობს რომ ისეთ როგორი ნათქვამია ეს რასაც ამბობს ესრეთ მარადის უფლისა თანა ვიყოფოთ ნეტა იყოს ესეო მოკლედ რა რომ იყოს ესე ღვთის წყალობითო ამბობს რომ მარადის უფლისა თანა ვიყოფოთ ჩვენცო და ჩვენი მიცვალებულებიცო და იყვნენ იმ დიდებაში რომელიც არის დღევანდელი წერილიდან გამომდინარე მზის დიდება მთვარის დიდება თუ როგორი იქნება კიდე ერთხელ გეუბნები ჩვენი მიცვალებულები რა დიდებაში და რა მდგომარეობაში იქნებიან პირდაპირ არის ჩვენი პირდაპირ ჩვენი მიცვალებულები არიან ჩვენი ხელის შემყურე ამიტომ ღმერთმა დააგლოცო თქვენ ვინც ეს ხელი არ შეკარით მათი სულების განსვენებისთვის და იმისთვის რომ ისინი უფლისა თანა იყვნენ გახსენით ეს ხელი მოხვედი დღეს წირვაზე და წირვა იცით თქვენ რომ არის უპირატესი მსახურება ჩვენი მიცვალებულებისთვის და ჩვენ მადლობთ უფალს კიდევ ერთხელ რომ ჩვენ გვაძლევს იმის მადლს და ძალას რომ აი ეს უპირატესი მსახურება აღვასრულო ჩვენი მიცვალებულებისთვის და ჩვენი სიყვარული გამოავლინოთ მათთვის და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ პავლე მოციქულის სიტყვები მაგრამ გავიმეოროთ არა უბრალოდ გამეორებით არამედ როგორც ფსალმუში წერია მრწმენა მე რომლისათვისა ვიტყოდი ანუ ჩვენს თქვა სარწმუნოებით და ჩვენს გავიაზროთ ანუ რას ვამბობ ჩვენ ესეთ მარადის უფლისა თანა ვიყოფოთ ესე ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ გვინდა უფალთან ყოფნა მაგრამ ჩვენ მარტო კი არ გვინდა ჩვენი მიცვალებულების გვინდა რომ მარადის უფლისა თანა ვიყოფოთ მადლითა წყალობითა და კასტმოყვარებითა
უფლისა ჩვენსა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა შვენის დიდება სული წმინდით თურთ უკუნითი უკუნისამდე. ამინ.